მხარის მიერ გაგებული წინასწარმეტყველების მოვლენები. და მონაწილეობდა მოუწოდებდი რომ გამოსულიყო შიგნით არ შეშოულიყვნენ და მე შევდივარ ამისნები. შევდივარ ესაუბრები კედების ხელმძღვანელს, რომელიც სხვადასხვა ძალიან კარგი პიროვნება იყო, ის ხარჯები ამოეყიდა და მაინც ხელმძღვანელი ყოცნებ ხარჯები იქნას და ამისნები გამოვდივარ და კიდევ მოუწოდებდი ხალხს ჩაგრეულიყო. უდანაშაულო ხალხის დანაშაულებრივ ქმედებაში მიზან მიმართულად ჩართვა. სწორედ ასე შეაფასა 4 ოქტომბრის საქმის ბრალდებულმა ზაქრო ალბუთაშვილმა ამ დღის მოვლენები. მას შემდეგ რაც პროკურორებმა სხდომათა დარბაზში გამოსაკვლევ მტკიცებულებად ინდივიდუალური ეპიზოდები წარადგინეს. ბრალის დამტკიცებას თითოეული ბრალდებულის მიმართ პროკურორები მსგავსი შინაარსის ვიდეოებით ცდილობენ, სადაც ბრალდებულები უბრალოდ ჩანან. მათი ქმედებები კი ძალადობრივი სულაც არ არის, თუმცა პროკურორის განმარტებით ინდივიდუალური ქმედება შეიძლება არ იყოს ძალადობრივი ხასიათის, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ერთობლივად მათ ქმედებებს ჯგუფური ძალადობის კვალიფიკაცია აუცილებლად აქვს. კონკრეტული ბრალდებული კონკრეტულ ქმედებას ახორციელებს, თუმცა ყველა ბრალდებულის მიერ ერთობლივად განხორციელებული ქმედებები არის ჯგუფური ძალადობა, რისი მომსწრენით ჩვენ გავხდით დღეს ვიდეო ჩანაწერების დროს. მომდევნო ორ სხდომას ბრალდებულები აღარ დაესწრებიან. ეს კი იმიტომ, რომ მოსამართლე მირაკლი კობახიძის დაკითხვის შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ბრალდებულებმა და ადვოკატებმა ივანიშვილის პრემიერის სასამართლოში დაკითხვა მოითხოვეს, რადგან 4 ოქტომბრამდეც და მის შემდეგაც კობახიძე სატელევიზიო ეთერებში აკეთებდა განცხადებებს, რომ ეროვნულ კრებასთან დაკავშირებით გარკვეულ ინფორმაციას ფლობდა. ეს სიურპრიზი დახვდებათ მათ, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში, მაგრამ კანონი იმოქმედებს მათ მიმართ ძალიან კაცად. თუ კი პირი სავარაუდო სისხლის სამართლებრივ დანაშაულზე ინფორმაციას ფლობს, ის სავალდებულოა მოწმის სახით გამოიკითხოს და ეს ინფორმაცია მოსამართლესაც გაუზიაროს. თუმცა მოსამართლემ დაცვის მხარის ამ შუამდგომლობაზე უარი იმით ახსნა, თითქოს დაკითხვის მოთხოვნა დაგვიანებული იყო. ასეთი გადაწყვეტილება. უშუალოდ სასამართლოს წინაშე წარდგეს ეგრეთ წოდებული ბატონი პრემიერი კობახიძე, რომელსაც წინასწარ დაანონსა და თქვა, რომ გელოდება ის სიურპრიზები. კობახიძის დაკითხვა მანამდე ბურჭულაძისა და ზოდელავას ჯგუფში წინა სასამართლოს ხდომაზე მოითხოვეს, რაც რა თქმა უნდა მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. პროკურატურა მაშინაც და ახლაც აცხადებდა, რომ პოლიტიკური განცხადება პირის მოწმედ გამოკითხვის საფუძველი ვერ გახდება. აღნიშნული შუამდგომლობა იყო დაუსაბუთებელი როგორც სამართლებრივად, ასევე ფაქტობრივად, არც კანონიდან გამომდინარეობდა აღნიშნული მოთხოვნა, შესაბამისად სწორი გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ და არ დააკმაყოფილა როგორც ბრალდებულების, ასევე ადვოკატების მოთხოვნა. ადვოკატებისათვის არც ეს განცხადება და მოსამართლე გიორგი გელაშვილის გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა. მიუხედავად სამართლებრივი დასაბუთებისა, მათი პოზიცია არც ერთხელ გაიზიარეს. არადა სწორედ პოლიტიკური განცხადებების გამო ამ დრომდე პატიმრობაში რჩება ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი. დაყენებულია 4 ოქტომბრის სხვა საქმეზე და ბუნებრივია, რომ ეს მოთხოვნა არ იქნა დაკმაყოფილებული. ბრალდებულებმა დააფიქსირეს ერთობლივი პოზიცია, მათ აქვთ ბუნებრივია პროტესტი იმ უსამართლობაზე, რაც ქვეყანაში ხდება და მათ თავს ხდება უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ დღესაც მათ შორის დადასტურდა კიდევ ერთხელ, რომ უბრალოდ ტყუილად არიან ეს ადამიანები დაჭერილი. მიუხედავად იმისა, თითქოს და პროცესუალურად იყო თუ არა დაცული ვადები, მაინც არ იქნა დაკმაყოფილებული, შესაბამისად არანაირი არსებით მნიშვნელობა არ იყო, გუშინ იქნებოდა დაყენებული აღნიშნული შუამდგომლობა თუ ხვალ არანაირი ამისი რეალური შესაძლებლობა არ იყო. ნებისმიერი პიროვნება არ აქვს აქ მნიშვნელობა, ირაკლი კობახიძეა საუბარი თუ სხვა პიროვნებაზე, თუ კი ის საჯაროდ აცხადებს, რომ მას აქვს გარკვეული ინფორმაცია და გარკვეული ინფორმაციას ატარებს და შეუძლია სასამართლოს მიაწოდოს, რა თქმა უნდა არ აქვს მნიშვნელობა, სახერგვარს უნდა იქნეს სასამართლოში დაბარებული. პროკურორების მტკიცების მიუხედავად, რომ დაკავებული პირები 4 ოქტომბერს სხვადასხვა ძალადობრივ ქმედებას ახორციელებდნენ, დღევანდელ პროცესზე მოიტანეს ისეთი ვიდეო მტკიცებულებები, სადაც არც ერთი ბრალდებული 15 პირიანი ჯგუფიდან არ ჩანს. ამ ფაქტს სხდომათა დარბაზში ხმაური მოჰყვა. აპროტესტებდნენ თავად ბრალდებულები და მათი ადვოკატებიც. მოსამართლე გიორგი გელაშვილმა მტკიცებულებები გამოკვლეულად ჩათვალა.
დღეს სასამართლო პროცესზე სხდომაზე ბრალდების მხარემ წარმოადგინა ვიდეო მასალა, რომელიც არ ჩანდა არც ერთი ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფი პირი. აქედან გამომდინარე, დაცვის მხარისათვის ბუნდოვანია თუ რას ემსახურებოდა აღნიშნული ვიდეო მასალის სასამართლოში მტკიცებულების წარმოდგენა. დღევანდელ პროცესზე მოსამართლეს დავით ღურცკაიამ მიმართა, მან პენიტენციურ დაწესებულებაში არსებულ გაუსაძლის პირობებზე ისაუბრა. თუმცა მოსამართლემ უთხრა, რომ ამ განცხადების ადრესატი პენიტენციური დაწესებულება იყო და არა სასამართლო. ჩვენს კამერებში არის ძალიან ბევრი ბაღლინჯო, სისხლის მწოველი და კაციშვილი არ არის. დახმარება რომ ვთხოვოთ და ყურადღება მოგვაქციოს. სასამართლო ამ შემთხვევაში არ არის ადრესატი არის პენიტენციური დაწესებულება. თუ რამე კანონ შეუსაბამოა პენიტენციურ დაწესებულებას მიმართეთ განცხადებით, დროის კარგვაა და მეტი არაფერი. არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი რომ გახდეს და შესაძლებელია ეს გარემოება გახდეს, არ აქვს დაფიქსირების უფლება სხდომაზე? 4 ოქტომბრის საქმეზე დაკავებულ 15 პირიან ჯგუფში 12-ს პატიმრობა აქვს შეფარდებული, ხოლო მათგან 3-ს იად არახველიძეს, ექიმ გოგი ჩახუნაშვილსა და ევა შაშიაშვილს გირაო. ბრალდებულებს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტის ხელში ჩაგდებისა და ბლოკირების მცდელობას, ასევე ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას ედავებიან, რაც 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.